აი დადგა შაბათი და ჩვენ კვლავ თქვენთან ერთად ვართ. ნინი, დათუნა და მე გიორგი. ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ თემებზე, რომლებიც ყველაზე მეტად გაინტერესებს. ის რაც იცოდით, რაც უნდა იცოდეთ და რაც უბრალოდ აღარ გახსოვთ. ჩვენ ერთ-ერთი გადაცემა გქონდა დათვებზე, მაგრამ სამწუხაროდ სტუდიაში ვერ მოვიყვანეთ, რადგან არც ასეთი გულადები ვართ. არც ეგრეა საქმე. კარგი, ხა ყველას მაგივრადად შენ უიტყვი, ხო? მგონი აჩვენებს. უი, ბოდიში ბიჭებო, მინდოდა მეთქვა, რომ არც ასეთი გულადი ვარ. დღევანდელი გადაცემის თემა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იქნება. უფრო სახალისოც მე თუ მკითხავთ. აი, რა შეიძლება იყოს თქვენი აზრით? ხო, ეს არის ფერადი. ზოგიერთი ერთფერშია, ზოგი ჭრელი და საოცრად საყვარლები და ლამაზები არიან. ცისარტყელა? არა, ნინი. ცისარტყელა, მას გეტყვი უფრო ზუსტად დაფრინავს, ემოციურია და ძალიან გრძნობი არის. სიყვარული ხო არა? კაი დათუნა, რა სიყვარული. სიყვარული და სიმღერა იცოდა. სიყვარული დაფრინავს ეგ არა არა. დაფრინავს თუ რა? დადის. დადის. ერთ მინიშნებას კიდევ გეტყვით, თუ მან ლაპარაკი დაიწყო, ძალიან კარგ განწყობაზე დაგაყენებთ. ჯამბაზი? არა, არა, ჯამბაზი ნამდვილად არ იქნება. სხვათა შორის ზოგიერთი მათგანი ძალიან ძვირი ღირს. ყველაფერი მის ზომაზე, ფერზე და წარმომავლობაზე დამოკიდებული და მას ცივინიავი არ უნდა მიაკაროთ, თორემ გაცივდება, კარგად უნდა გამოყვებოთ და არ უნდა გააბრაზოთ. კარგი, ხო, აღარ გაწვალებთ. მოკლედ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის თუთიყუშები და უყურეთ ეკოვიზიას და გაიგეთ უფრო მეტი თუთიყუშების შესახებ. მაშინ ასე თუთიყუშები ეკოვიზიაში. თუთიყუშები ყველა კონტინენტზე ბინადრობენ ევროპისა და ანტარქტიდის გარდა. მიუხედავად ამისა, ზოგიერთი მათგანი ჩრდილოეთის ქვეყნებშიც კარგად გრძნობს თავს. ალბათ ძნელი წარმოსადგენია ლონდონის ცნობილ პარკებში მობინადრე თუთიყუშები. თუმცა სულ ტყუილად გგონიათ ეს წარმოუდგენელი, რადგან ასეთი თუთიყუში მართლაც არსებობს. საყელოიანი თუთიყუში ბრიტანეთის კუნძულზე თავს მშვენივრად გრძნობს და მისთვის ერთი შეხედვით არც თუ კომფორტულ კლიმატურ პირობებს კარგად ეგუება. თუთიყუშები, რომლებიც ახლად აღმოჩენილ მიწებზე ბინადრობდნენ, ევროპაში უდიდესი გეოგრაფიული აღმოჩენების დროს მე-15-მე-16 საუკუნეებში გამოჩნდნენ. მათი საოცარი შესაძლებლობები, განსაკუთრებით ლაპარაკის იმიტაციის უნარი, ადამიანებზე უდიდეს შთაბეჭდილებას ახდენდა. დიდგვაროვანი ქალბატონები კი თუთიყუშების ბუმბულით ვარცხნილობას იმშვენებდნენ. ბუნებაში თუთიყუშების სხვადასხვა სახეობა არსებობს. ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან ზომით, ფერით, ხასიათით და იმიტაციის უნარით. მაგალითად, კაკადო ავსტრალიაში ბინადრობს. ის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თუთიყუშია. თავზე სავარცხლისებრი ქოჩრის გამო მისი ცნობა ძალიან ადვილია. კაკადო საოცრად გონიერია. თავისი ღონიერი ნისკარტით ადვილად აღებს გალიის კარს. ეშმაკუნა კაკადოს შეუძლია ტელეფონის ზარის, წყლის ხმის ან სულაც კარზე კაკუნის ხმა გამოსცეს. თუმცა ლაპარაკის იმიტაცია სხვებთან შედარებით ნაკლებად შეუძლია. ეს თუთიყუში დიდი და ფერადია. ისეთივე ფერადი, როგორც მისი სამშობლო, ცენტრალური და სამხრეთ ამერიკა. ბუნებაში არა 80-100 წელიწადი ცხოვრობს. ადვილად ეჩვევა სახლის პირობებს, თუმცა თუ ცუდად მოეპყრობით, აგრესიული ხდება. არსებობს ცისფერი, წითელი და მწვანე შეფერილობის არი. ზოგიერთი სახეობა დღეს ბუნებაში გადაშენების პირასაა, ამიტომ მათ მკაცრად იცავენ. განუყრელები ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სახეობაა თუთიყუშებს შორის. ისინი ენერგიული და სიცოცხლით სავსე ფრინველები არიან, თუმცა ამასთან ერთად ძალიან ხმაურიანებიც. განუყრელები ოჯახური ბედნიერების სიმბოლოდ მიიჩნევიან და ძალიან კარგად თვინიერდებიან. ტყვეობაში ცხოვრებისას კი განსაკუთრებული პირობები არ ჭირდებათ. ტალღოვანი თუთიყუშების სამშობლო ავსტრალიაა. ისინი ბინადრობენ მინდვრებსა და ევკალიპტის ტყეებში. მდინარეების ნაპირებზე შეიძლება ტალღოვანი თუთიყუშების ნახვა. ბუნებაში ისინი გუნდებად ცხოვრობენ და მათთვის ყველაზე რთული პერიოდი მაშინ იწყება, როდესაც ავსტრალიაში გვალვების დროს მდინარეებში წყალი იკლებს და ტალღოვანები ისეთი ადგილებისკენ მიიწევენ, სადაც წყლის მოპოვება შესაძლებელია. ტალღოვანი თუთიყუშები ძალიან კონტაქტურები და მხიარულები არიან. მათ ლაპარაკი და ცეკვაც კი შეიძლება ასწავლოთ.
ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან თბილისის ზოოპარკის საფრინველე განყოფილების კურატორი დავით ინაშვილი და იურისტი, ამასთან ზოოპარკის მოხალისე თანამშრომელი ნათია ოსიაშვილი. გამარჯობა, მადლობა რომ გამონახულოთ და მოხვედით ჩვენთან. პირველი კითხვა მექნება ასეთი: რამდენი სახეობის თუთიყუში არსებობს და საიდან მოხვდნენ ისინი ჩვენ ზოოპარკში? თუთიყუშების სახეობები ძალიან ბევრი არსებობს, ეს სხვადასხვა კუთხეში არიან და ათასობით და 10,000-ობით უკვე არიან დათვლილები. არიან სამხრეთ ამერიკაში, აფრიკაში, ავსტრალიაში, რა თქმა უნდა, უფრო ჩრდილოეთისკენ აღარ არიან. და თბილისის ზოოპარკში ხვდებიან როგორც წესი და რიგი ზოოპარკებიდან. გამრავლებულები არიან ზოოპარკებში და მხოლოდ მერე ხვდებიან ჩვენ ზოოპარკში. ანუ ყიდულობთ ხო? დიახ, ეს ხდება როგორც ყიდვით, აგრეთვე გაცვლით პროგრამები. ზოოპარკების შორს არის ესეთი პროგრამები, როცა იცვლება ან იყიდება თუთიყუში. და რამდენ ხანს უცხობენ ეს თუთიყუშები? რაზე არის დამოკიდებული? ასაკზე? თუთიყუშები ცოცხლობენ, კი, რა თქმა უნდა, ეს სახეობების და მიხედვითაც არის, მაგრამ უფრო არის ზომის და მიხედვით. ანუ პატარა ზომის თუთიყუშები როგორც წესი ცოცხლობენ 15-დან 20 წლამდე, ის რა თქმა უნდა ვარირებს. ეს ასაკი მაგათი, უფრო საშუალო ზომის და დიდი თუთიყუშები ცოცხლობენ უფრო დიდხანს, აი ჟაკოები და სამხრეთ ამერიკული არები 80 და 100 წლამდე ცოცხლობენ. ადამიანს დიდი ხანი შეიძლება იცოცხლოს? დიახ. ჟაკო რამდენი წლის არის? ჩემი პაკო არის 3 წლის ხდება. კი, პაკო სახელი ქვია ჟაკო, სახეობის. 3 წლის ხდება ზუსტად ეხლა მალე. ჩხილებს იქნიტავს? შენ პატარა. არა, ნისკარტის ვრთავეს. აჰა, ამდენი რამე იცის? კი, არა. ნათია, როგორ ეცი რომ როცა ვიღაცას თუთიყუში ყავს, პირველი კითხვა არის ხოლმე ასეთი რომ თუ ლაპარაკობს შენი თუთიყუში და მეც მაინტერესებს თუ საუბრობს პაკო. კი, ჟაკოები ცნობილი არიან იმით, რომ საკმაოდ შეუძლიათ მიბაძო ადამიანზეც, ნებისმიერ ხმაზეც. შესაბამისად, პაკოც ძალიან ისეთი კარგი მოლაპარაკია, ფაქტობრივად ყველა თემაზე შეიძლება ამასთან საუბარი. გული შეგიძლია გადავუშალო. კი, ნამდვილად. ისეთ ჩვენ ახლა რომ მოვინდომოთ ვერა ვალაპარაკებთ? ვერა, იმიტომ რომ უცხო გარემოში ცოტა იძაბება და არ აქვს სურვილი უბრალოდ რომ ხმა მოიღოს. როგორც ვიცი, მღერიან ხოლმე ასევე თუთიყუშები და პაკო რამდენად მღერის? კი, პაკო მას კი, ტენორიანი. კი, მელოდიებს მღერის და თან ისე კისრის მოძრაობით ცეკვავს კიდევაც ხოლმე. ეს თქვენთან მოხდება ერთი კითხვა. რომელ ენას უფრო კარგად სწავლობენ თუთიყუშები? ან ლექსებს უფრო კარგად სწავლობენ თუ სიმღერებს? თუთიყუშები იმით განსხვავდებიან, რომ არიან ძალიან კარგი მოლაპარაკები, როგორც ჩვენ ვეძახით, მაგრამ ეს არიან იმიტატორები, ესენი იმახსოვრებენ და იმიტაციას აკეთებენ. ანუ შეუძლია ნებისმიერ ენაზე დაილაპარაკოს ლექსიც თქვათ, სიმღერაც, მაგრამ არიან სახეობები, რომელიც უფრო იმიტაციას უკეთებენ, აი სტვენას, სიმღერას, უფრო მელოდიებს ან ზარებს. სხვადასხვა მიდრეკილებები აქვთ ამ მხრივ და იმის იმიტაციას აკეთებს. ანუ ყველა თუთიყუში ლაპარაკობს? არა, რა თქმა უნდა. არიან ყველაზე კარგი მოლაპარაკები, იმიტატორები, ესენი როგორც იცვლებიან, ჟაკოები არიან. არიან კიდე ისეთები, რომელიც დაახლოებით 100-200 სიტყვამდე სწავლობენ. არიან უნიკუმებიც, რა თქმა უნდა, ტალღოვანი თუთიყუში იყო დაფიქსირებული, რომ იცოდა 1000-ზე მეტი სიტყვა. მე მაქვს ვიდეო ნანახი, რომ ლექსებს ამბობს ეს ტალღოვანი თუთიყუში. კი, ესენიც აი პატარა სახეობებში ყველაზე კარგად სწავლობენ ლაპარაკს და იმიტაციას. ზოგადად მდედრი უფრო ლაპარაკობს თუ მამრი? არა, როგორც წესი ირჩევენ უფრო მამრს, რა თქმა უნდა, ეს ადრიან ასაკში ხდება, ეს 2-3 თვის უნდა იყოს თუთიყუში, ჯობია, უკეთესია რომ მამრი იყოს და რატო? იმიტომ რომ მამრები მაინც აი ეს შეწყვილების პერიოდის დროს ან რაღაც საუბრის დროს მამრი უფრო თავის სიმღერით, როგორც ბუნებაში ხდება, თავის სიმღერით აწონებს თავის თავს მდედრს და იმიტომ იმიტაციაზეც უფრო კარგად აკეთებს და უფრო მეტ სიტყვასაც სწავლობს. მაგრამ მდედრებიც სწავლობენ, რა თქმა უნდა. ზე მამაკაცი მამრი აწონებს და კიდე რაიმე ხერხები თუ აქვს რომ მოაწონოს. რა თქმა უნდა, იქ ცეკვაც არის, უფრო თვითონ შეფერილობა ბუმბულის და თავს აწონებს. რაღაც საიდუმლოებებს არის, რომელიც ჩვენ არ ვიცით. სიმპათიური თუთიყუშია. ჟაკო ძალიან სიმპათიური სხვათა შორის. ბარემ ამას შევხედა, როგორ უნდა მივხვდეთ დედალია თუ მამალი? ესე იგი, თუთიყუშებში სხვადასხვა სახეობებში სხვანაირად არის. უფრო როგორც წესი, იცით, არის აი თავის მოყვანილობა, ნისკარტის სხვადასხვა სახეობებში. მაგალითად, კიდე დავბრუნდები ამ ტალღოვან თუთიყუშებთან, ამათ აქვთ აი სადაც ნესტოებია ლურჯი ფერის, ან იასამნის ფერის მამრებს აქვს. მდედრებს აქვს თეთრი და ყავისფერი. მაგრამ სხვა სახეობებში არის უფრო შეფერილობაზე. აი კარელებზე მაგალითად უფრო მკაფიო და კარგი შეფერილობას ლოყები აქვს.
მამრი უფრო გრძელია, ტანით უფრო დიდია, უფრო დიდი თავი აქვს. ნუ მაგას უფრო პროფესიონალი ახერხებს. ბავშვებო, მოდით ჩვენ საინტერესო საუბარი სტუმრებთან რამდენიმე წუთში გავაგრძელოთ, მანამდე კი არ დავაუწყოსო. ერთი ძალიან სახალისო ვიდეო უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. ნახოთ, როგორი კარგი ტიპები არიან თუთიყუშები. What did you do if you got a peanut? Doing? What are you doing? You do a chimpanzee? How about a pig? Cockatoo, native to Australia, parts of Southeast Asia. That giant bill is designed to do what it's doing right now, which is crush nuts. And they can take palm nuts, which are super, super hard, and exert 1,500 pounds of pressure with that beak. Hello. Yeah. Did she tell you that one too? Did she? Oh my gosh. Oh my gosh. Oh. სანამ თქვენ ვიდეოს უყურებდით, მე ესეთი საყვარელი და ლამაზი თუთიყუში დავიმეგობრე და მე მგონია რომ ნენელა შევეჩვევია და შეიძლება ჟაკოს დავიჭირო ხელში და ბატონ დავით, რა მაინტერესებს, იცით? შესაძლოა რომ თუთიყუში ავად გახდეს, ხო? რითი უნდა მივხვდეთ რომ ის ცუდად არის? პირველ რიგში თუთიყუში ცდილობს რომ იპოვოს უფრო თბილი ადგილი, კვებაზე უარს იძახის წყალზე აგრეთვე და ეს პირველი სიმპტომია იმის რომ რაღაცა შეიძლება სჭირდეს. ამიტომ ეგრევე უნდა მიმართოთ ვეტერინარულ კლინიკას. აღარ უნდა დააცადოთ რომ შეიძლება თავისით გამოკეთდეს ან რაღაც რაც შეიძლება დროზე უნდა მივხედოთ ჩვენ თუთიყუშებს.
შეიძლება რომ ადამიანს თუთიყურსგან გადაედოს დაავადება? არა, ისეთ დაავადებები არ არის, რომელიც ადამიანზე გადადის, მით უმეტეს ჩვენთან, თორე რომ იქ ბუნებაში, სადაც ბინადრობენ, რა თქმა უნდა, როგორც აქ მტრედებს შეუძლია გადაიტანოს რამე, ბუნებაში თუთიყუში შეუძლია, მაგრამ აქ თუთიყუშები, რომელიც ჩამოდიან, არიან, უკვე აცრილებიც არიან, უკვე ისეთ პირობებშიც არიან, რომ ის დაავადებები აქ ელემენტარულად არ არსებობს. ბატონ დავით, რა პირობები უნდა შევქმნათ თუთიყუშს სანამ სახლში მოვიყვანეთ? მე ვიტყოდი ესე, რომ ძალიან კარგია თავიდანვე შეარჩიოთ სახეობა, ის სახეობა, რომელიც თქვენ გინდათ რომ შეინახოს და იმის დამიხედვით უკვე, რა თქმა უნდა, გალის ზომა, საკვების, იმიტომ რომ სხვადასხვა თუთიყუშებს სხვადასხვა საკვები სჭირდება, აგრეთვე ვიტამინების დამატება, სხვა დამატებითი საკვების მიცემა, იმიტომ რომ ესეც აუცილებელია, ყველაფერი იმ საკვებში არ იყიდება. ეს არის როგორც ხილი და ბოსტნეული მწვანილი, აგრეთვე ფაფებს ჭამენ, არის კიდე ცილები ცხოველური წარმოების, ეს არის როგორც კვერცხი, ხაჭო, ეს რაციონში უნდა შედიოდეს ყველაფერი. მხოლოდ მაშინ ვიქნებით ჩვენ დაცული, რომ აი ფიზიოლოგია ჯამრთელი აქვს, იმუნიტეტი ძლიერი აქვს და ყველაფერი მიეწოდება ორგანიზმს. აი, პაკოს თავის საჭმელის გარდა რა უყვარს? კი, პაკოს თავის საჭმელის გარდა ხილს და ბოსტნეულს ჭამს ყოველ დღე, ანუ ფაქტობრივად 50% მისი რაციონის არის ხილიც და ბოსტნეული მწვანილი. ანუ კაი მჭამელი ესეთი თუთიყუში. და სხვადასხვა მოხარშული ქათმის ხორცი ძალიან უყვარს. დღეში რამდენჯერ ტკბილეული უყვარს? ტკბილეული არ შეიძლება, ზოგადად ადამიანის საკვები, ანუ შაქრის და მარილის შემცველი ფაქტობრივად საწამლავია, ნელი მოქმედების საწამლავი თუთიყუშებისთვის და კატეგორიულად არ შეიძლება. და აი პაკოს ყოველთვის აქვს ანუ ხილის საკვებური, მარცვლეული საკვებური და ანუ როდესაც რამდენ ხანშიც უნდა იმ ინტენსივობით ჭამს. ხშირად მინახავს ცარციც აქვს და ალბათ ესეც კი, კი, ცარციც აქვს, ანუ ნისკარტის გალესისთვის, ასე ვთქვათ, და კიდევ ჭამენ, იმიტომ რომ ანუ კალცი კი, ბუმბული ფაქტობრივად კალცის შემცველია და მჭირდება. და მეწყვილე რატომ არ ყავს პაკოს? პაკოსთვის ცოტა რთულია მეწყვილის არჩევა, იმიტომ რომ როგორც ადამიანები ფაქტობრივად ანუ ორივეს უნდა მოეწონოს, მდედრსაც, მამრსაც და რთულია შერჩევა ამისთვის. და ზოგადად ის მიხედვით უნდა შეურჩიოთ წყვილი, აი სხვა სახეობებს მაგალითად. ну სხვა სახეობებს უფრო პატარა სახეობებს შეიძლება ისე დააწყვილო. ანუ ნელა-ნელა ხდება ეს პროცესიც, რა თქმა უნდა, პირდაპირ არ შეიძლება დააჯახო ერთ გალიაში ჩასვა. უნდა ეს გაცნობის პროცესი პატარა სახეობებში მიდის კვირიდან 3 კვირამდე დაახლოებით, ცოტა დიდ სახეობებში კი ეს უფრო ძნელია, შეიძლება არც მოეწონოს, მაგრამ თავიდან უნდა რაღაც მანძილი ქონდეს, ურთიერთშეხება არ უნდა ქონდეს, უბრალოდ უნდა გაეცნოს. მე ასე ვიცი რომ თუთიყუშები ძალიან ერთგულები არიან და როცა წყულში ერთი კვდება, მეორეც ასე ვთქვათ სტრესის გამო კვდება ხოლმე და რამდენად მართალია. სიმარტოვეს ვერ უძლებს, ხო, მეც გამიგია ეს. კი, თუთიყუშები ერთმანეთს ძალიან იჩვევიან. მით უმეტეს, როცა მეწყვილეები არიან და უკვე აქვთ იმის პროცესი, კვერცხის დების, გაზრდის, ბარტყების, ესენი უკვე როგორც ერთი ოჯახია და არის შემთხვევები დაფიქსირებული და ეს მართალია სრულიად, რომ იმ შემთხვევაში თუ ერთ თუთიყუში აღარ არის, მეორე თუთიყუში ნელა და ნელა სტრესი ემართება და ამ სტრესის გამო უკვე ისიც, ესე ვთქვათ, კვდება. ასევე კიდევ ისიც ვიცი რომ როდესაც თუთიყუში კვდება, მიფრინავს, ანუ თუ გრძნობს რო სიკვდილსო და ესეც მართალია. ეს ძალიან ბევრი რაღაცები შეიძლება ისე მოგონილი იყოს, ან დამთხევა იყოს, მაგრამ როგორც გრძნობდა საწყალი რო გაუფრინდება და ფაქტი და როგორც ეს ნამდვილი ამბავი, მაინც მე არ ამგონია რომ იყოს. ხო, აი სტრესზე ხე გამახსენდა, მე ჩემომფრინდა ერთ თუთიყუში თავში და დავუწოთ მოულა ისე და თუ სათამაშო თუთიყუში ჩაუდეთ ერთიდან, რო ჩამოუვარდა ეს თუთიყუში, დავარდა ის გატყდა და ნერვიულობით ლამის დაფრინდა მე ხალ. კი, სტრესი ეს ერთ-ერთი ისეთ დაავადებად ითვლება, რა თქმა უნდა, რომელიც მერე შემდგომში იწვევს სხვა დაავადებებს. დავით, მოდი ახლა გაგვაცანი სხვა თუთიყუშებს, ჟაკო გავიცანით და სხვა რა სახეობების არის? აქ არიან 3 წარმომადგენელი ავსტრალიიდან, ეს არიან კარელა ნიმფა, ძალიან ლამაზი თუთიყუშები არიან, მაგრამ ფერებში ესენი არიან აი 2-3 ფერის. არიან თეთრები, ცოტა ყვითლები და რუხი ფერების და მერე უკვე მაგათი შეჯვარების შემდგომში ხდება უკვე ესეთი შერეული ფერების. ოღონდ მაინც ის 2 ფერი არის, სხვა ფერი არ არის. არიან ავსტრალიური წარმომადგენელი, ტალღოვანი ან ხუჭუჭა თუთიყუშსაც ეძახიან. ესენი ძალიან მხიარული და ლამაზი თუთიყუშები არიან. ბუნებრივი ფერი მწვანეა მაგათი, მაგრამ ეს იმდენად დიდი ისტორია აქვს ამ თუთიყუშს, რომ ძალიან ბევრი ფერი გამოიყვანეს. როგორც აი ტალღებიც რო აქვს, აგრეთვე არის მთლიანად ერთ ფერში თუთიყუში. ავსტრალიიდან არიან კიდე ძალიან ულამაზი თუთიყუში, ეს ჭრელი როზელა.
როზელა. კი, ესეც ძალიან დიდი ხნის არის უკვე ოჯახებში და მრავლდება ჩვეულებრივად, როგორც ოჯახის პირობებში, აგრეთვე ზოოპარკში და ესენი ლაპარაკს ვერ სწავლობენ, მაგრამ თავის ფერით და თავის ქცევით, ხასიათით, კი, ძალიან ლამაზები არიან. რომ მოვიფერო რობელას შეიძლება? შეიძლება გიკბინოს. ესენი წყვილად არიან და არ უშვებენ ადამიანს ერთმანეთთან. როგორ ეგუებიან თუთიყუშები სხვა ფრინველებს ან ცხოველებს? კი, ესე ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჯობია დასვა ისეთ სახეობები ერთად, რომელიც ერთმანეთს არ უშლიან. აი, ჩვენ დაგვეთქვა, რომ აფრიკული სახეობის განუყრელი თუთიყუშები არიან, რომელიც სხვა სახეობასთან არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ჩასვა. ძალიან აგრესიულები არიან სხვა სახეობის მიმართ, მაგრამ აი ესენი ავსტრალიური კუთხის თუთიყუშები ერთად ზიან ვოლიერში ჩვენთან. თუ გაგვიფრინდათ, თუ არის იმის შანსი, ვთქვათ, რომ უკან დაბრუნდეს. კი, არის, რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, მაგრამ ხშირ შემთხვევაში გააჩნია პერიოდს, დაუშვათ აი ზამთარში, ცუდამინში, წვიმაში, თუთიყუში ელემენტარულად შეიძლება ვერც მოფრინდეს, ანუ დასველდეს, დასუსტდეს, ხო? მაგრამ კარგ ამინში და რაღაც შეიძლება რომ მოფრინდეს. ანუ მაინც ახსოვს თავის პატრონი. პატრონი ახსოვს, მაგრამ ეს ვიზუალიზაცია ხდება. ანუ თუ ფანჯრიდან გაფრინდა და შორს გაფრინდა, ის ვერ დაიმახსოვრა რა ადგილიდან გამოფრინდა და ის ადგილი არ ახსოვს. გასაგებია, ნათია, მე ვიცი რომ მათ შენი თუთიყუში ჟაკო სარეკლამო კლიპშია გადაღებული და მე როგორ გაგრძელდა მისი კარიერა, მე წინსვლები აქვს კარიერაში? კი, სხვადასხვა ორჯერ როლზე დაამტკიცეს, ხო? ორჯერ კი უკვე გადაიღეს კლიპში საკმაოდ პოპულარული გადაცემის. კი, პოპულარული ბიჭია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის და ესეთი საინტერესო საუბრისთვის და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. თქვენ კი ნახეთ ტრადიციული ეკო ამბები და ჩვენ ეკო ვიქტორინით დაგიბრუნდებით. მექსიკაში მდებარეობს ნაიკას მღვიმე, სადაც უზარმაზარი კრისტალების ნახვაა შესაძლებელი. ეს უცნაური ადგილი მნახველზე წარუშლილ შთაბეჭდილებას ახდენს. ალბათ ძნელი არ გაუცდო, როდესაც 11 მეტრიანი კრისტალები სამეფოში აღმოჩნდები. ეს გიგანტური კრისტალები მიწის ქვეშ 300 მეტრის სიღრმეზე მდებარეობს. მღვიმეში ტემპერატურა +48 გრადუსს აღწევს, ხოლო სინოტივე 98%-ია. ასეთი რთული ბუნებრივი პირობების გაძლება ძალიან რთულია, ამიტომ დამთვალიერებლები მღვიმეში დამცავი ტანსაცმლით შედიან და ულამაზესი კრისტალების სქერით ტკბებიან. ხმელეთის ძუძუმწოვრებს შორის ავაზა ყველაზე სწრაფი ცხოველია. მას საათში 120 კილომეტრის განვითარება შეუძლია და 100 კმ/სთ სიჩქარის აკრეფას 3 წამს ანდომებს. ეს ბევრი თანამედროვე ავტომობილისთვისაც კი საოცნებო მონაცემია. ავაზა კუდს ისე იყენებს, როგორც საჭის. ეს მკვეთრ მოსახლეობებში წონასწორობის შენარჩუნებაში ეხმარება. ჰავაის კუნძულებზე მდებარე ვულკანი კილაუეა ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ვულკანია მსოფლიოში. ის პირველად 1993 წელს ამოიფრქვა და მას შემდეგ პერიოდულად იღვეწებს. ერთ-ერთი მძლავრი ამოფრქვევა კი 2011 წელს დაფიქსირდა. განსაკუთრებით შთამბეჭდავი სანახავია, როგორ უერთდება გავარვარებული ლავა ოკეანის აზვირთებულ ტალღებს. ეს სასტუმრო კენიაში, ნაირობიდან 19 კილომეტრში მდებარეობს.
უბრალოდ სასტუმრო არ გეკონოთ, აქ ტურისტები და ჟირაფები ერთად ისვენებენ. სტუმრებს შეუძლიათ მთელი დღე ჟირაფებთან ერთად გაატარონ და ამისთვის სასტუმროს დატოვება სულაც არ არის საჭირო. შენობას დიდი ფანჯრები აქვს, საიდანაც ცხოველები სასტუმროში იყურებიან. დამსვენებლები კი მათ საკვებით უმასპინძლდებიან. ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას ეკო-ვიქტორინით და დღევანდელ ვიქტორინაში ერთმანეთს შეეჯიბრებიან თბილისის კლასიკური გიმნაზია და თბილისის საჯარო 161 სკოლა. მივესალმოთ ერთმანეთს, აპლოდისმენტები. ძალიან კარგია. როგორ განწყობაზე ხართ? არ განწყობაზე. კარგი, მოდი გავიცნოთ გუნდის კაპიტნები. გამარჯობა, ჩვენ ვართ 161 საჯარო სკოლიდან. მე ვარ გუნდის კაპიტანი ქეთი, ესენი ჩემი მეგობრები არიან ანასტასია, სალომე და ანანო. ჩვენ ხუთი უნდა ყოფილიყავით, მაგრამ მე ხუთი ავად გახდა და ვერ შეძლებს დღეს ჩვენთან ერთად ყოფნას, მაგრამ იმეც არ ვკარგავ. არა უშავს. თქვენ გუნდს რა ქვია? ჩვენ გუნდს ქვია სკაროსი. სკაროსი რატო ქვია? სკაროსი არის თევზის სახეობა და რადგან თევზის სახეობა არის პირდაპირ კავშირში ეკოლოგიასთან და მარტივი დასამახსოვრებელი. მე მგონი ძალიან მომზადებულები არიან ნინი ესენი. დიდი შანსია რომ გაიმარჯვონ. კარგი, აბა თქვენ გუნდს მოусმენ. ვინ არის კაპიტანი? მე ვარ გუნდის კაპიტანი არჩი ჯავახიშვილი, თბილისის კლასიკური გიმნაზია, გაგაცნოთ ჩემი გუნდის წევრებს, ლიკა, ოთო, მაია და ნიკა და ჩვენ გუნდს ქვია ბინული, დიდ კავშირში ეკოლოგიასთან არ არის, მაგრამ თუ ჩვენი სკოლა რაიმე ღონისძიებაში იღებს მონაწილეობას, აუცილებლად ეს სახელი გვახწერა, ამიტომაც ბინული რა? საიდან? ზუსტი მნიშვნელობა არის ჩვენ ვიცით საიდან მოდის, მაგრამ ისტორიულად ასე ქვია და ამიტომაც აღარ შევცვალით. კარგი, მოკლედ დღევანდელ ვიქტორინაში ერთმანეთს ეჯიბრებიან ბინული და სკაროსი. სკაროსი, ხო? ბინული და სკაროსი. მოდი მე წესები სკაროს აქვს. დაუჭერ მხარს. 161-ს უგულშემატკივრებს ნინი. დათუნა შერასიზო. მე ბინულს. ბინულს. მოდი, მე პირადად თქვენსკენ ვიქნები. დღეს იმიტომ რომ 4 გოგო ნახართ და არ ვიცი, უნდა დაუჭირო მხარ ესეა. ვიქტორინა შედგება სულ 3 ტურისგან და თითოეულ ტურში სხვადასხვა სახის და სირთულის დავალებები გელით. მოსაფიქრებლად გაქვთ 30 წამი და იმარჯვებს ის გუნდი, ვინც პირველი გასცემს სწორ პასუხს. და ასევე დავამატებ იმასაც, რომ პირველ ტურში არის 5 შეკითხვა. 5 შეკითხვა და თითო კითხვა ფასდება 1 ქულით. მეორე ტურში რა ხდება? სულ 2 კითხვა და თითო სწორ პასუხში 2 ქულას. მესამე ტური კი გადამწყვეტი ტურია, რადგან არის მხოლოდ 1 შეკითხვა და ეს შეკითხვა ფასდება 9 ქულით. ამიტომ ვიქტორინის ბოლომდე ორივე გუნდს აქვს ანგარიშის გათანაბრების ან მოგების შანსი. გისურვებთ დამატებებს. და უშუალოდ თითოეული ტურის წესებს ეტაპობრივად შეგახსენებთ. ასე პირველი ტური. როგორც გითხარით, პირველ ტურში სულ 5 შეკითხვაა. ოღონდ კითხვებზე პასუხი ეტაპობრივად გართულდება. მოსაფიქრებლად 30 წამია და როგორც უკვე ვთქვით, იმარჯვებს ის გუნდი, ვინც უფრო სხარტი იქნება. აბა ვნახოთ. ეხლა უკვე შეგვიძლია კითხვა ვნახოთ. ასე რომ ყურადღებით კითხვა ეკრანზე. რომელი მცენარე ითვლება იაპონიისა და მზის სიმბოლოდ? ზესუმზირა თუ ქრიზანთემა? ყურადღებით წავიდეთ. და არის პასუხი, უპასუხებს თქვენი გუნდი, აბა. ჩვენი აზრით ეს არის ქრიზანთემა. ქრიზანთემა, სწორია, აპლოდისმენტები. კარგია. უფრო მკუხარე. კარგია. რა იცი ამის შესახებ, აბა, ისე უფრო დეტალურად? აი, ჩვენი ერთ-ერთი გუნდის წევრი დაამატებს. ძირითადად იაპონურ მანუსკრიპტებზე და ნახატებზე გამოსახული არის ხოლმე ქრიზანთემა და ზოგადად მათ კულტურაში ხშირად ფიგურირებს ეს მცენარე და ძალიან უყვართ. და ზოგადად იაპონია ამომავალი მზის ქვეყანაა. ხო, იაპონურ პასპორტებზეც ქრიზანთემა ახატია. არა მხოლოდ პასპორტებზე, არამედ საიმპერატორო ბეჭედზეც ქრიზანთემაა დატანილი. ყურადღებით კითხვა ეკრანზე. რამდენჯერ შეიძლება ქაღალდის გადამუშავება? ერთხელ, რამდენჯერმე თუ მუდმივად? წავიდეთ. და არის პასუხი, უპასუხებს. ბინული, აბა ეს არის რამდენჯერმე შეიძლება ქაღალდის გადამუშავება. რა თქმა უნდა, აპლოდისმენტები. რა თქმა უნდა, ქაღალდი რამდენჯერმე გადამუშავდება და მაქსიმუმ 7-ჯერ შეიძლება მისი გადამუშავება. ხო, 1 ტონა ქაღალდის გადამუშავებით მოჭრას გადაურჩება 20 ხე, ასევე დავზრგავთ წყალს და ენერგიას. ასეა. ბავშვებო, ქაღალდის გადამუშავება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქაღალდი ხისგან მზადდება და ამით ჩვენ უფრთხილდებით ტყეებს. ანგარიშია 2-0 ბინულის სასარგებლოდ. ყურადღებით, კითხვა ეკრანზე.
რომელი ხელმძენარის დასაცავად შეიქმნა ბაბანეურის სახელმწიფო ნაკრძალი. საკვმლის ხე, ბზა, უთხოვარი თუ ძელქვა. წავიდა და არის პასუხი საკვმლის ხე. სამწუხაროდ არ არის ეს სწორი პასუხი, დრო გვაქვს და შეგიძლიათ უპასუხოთ. ეს არის ძელქვა. ეს არის ძელქვა, აპლოდისმენტები, კარგია. კარგია, 3-0. 3-0. რა იცით ბავშვებო ამ ძელქვის ხის შესახებ? ამ სახეობის შესახებ. ძელქვის ყველაზე დიდი კორომი საქართველოსშია შემორჩენილი, ფაქტიურად გადაშენებული არის და ძალიან ლამაზი ხეა, როგორც ფოტოზე ჩანს და რა ვთქვა, თქვენ დამატეთ. სხვათა შორის ბავშვებო, ძელქვის კორომებს ბაბანეურის ნაკრძალში დაახლოებით 750 ჰექტარი უკავია და იგი ერთ-ერთი უძველესი სახეობაა. საინტერესოა ისიც, რომ ამ ხის ლათინური დასახელება ძელკოვა ქართული სიტყვიდან ძელქვადან მოდის. ხო, ეს სახელი იმიტომ დაარქვეს, რომ მას გამძლე და ქვასავით მაგარი მერქანი აქვს. სხვათა შორის ბავშვებო, იგი საქართველოს წითელი ნუსხის სახეობაა და ძალიან კარგია რომ იცოდით ამ ხის ამ სახეობის შესახებ. ასე რომ ეხლა ანგარიშია 3-0 ლიდერობს ბინულის გუნდი. აპლოდისმენტები. ყურადღებით, შემდეგი კითხვა ეკრანზე. საქართველოს ტერიტორიის დაახლოებით რამდენი პროცენტი უკავია ტყეს? 20%, 50%, 40%, 60 თუ 10%. წავიდა დრო. არის პასუხი და 40%. ბატონო? 40%. 40%. დაბარა. ანგარიში 3-1-ია, როგორც იქნა გახსნეს ბავშვებმა და მე მინდა რომ იკითხოთ. ეხლა საიდან იცოდით ამის შესახებ? სკოლაში ისწავლეთ თუ თქვენ თვითონ დამატებით? ჩვენ სკოლაში ვისწავლეთ საბუნებისმეტყველო მეცნიერებების გაკვეთილზე. ასეა. ხო, მთავარი ის არის, რა? რომ ამ ტყეების უმეტესი ნაწილი ხელუხლებელი ტყეებია. ტაიგაში ძალიან დიდი ტყეებია სხვა შორის, მაგრამ იქ ერთგვაროვანია, აი მაგალითად სულ ნაძვებია და საქართველოში ძალიან მრავალფეროვანი ტყეები გვაქვს. სხვათა შორის ბავშვებო, ჩვენთან ტყეები ძირითადად მთის ფერდობებზეა შეფენილი და ისინი გვიცავენ ბუნებრივი კატასტროფებისგან. ანგარიშია 3-1 ბინულის სასარგებლოდ, მაგრამ ყველაფერი წინ არის. ყურადღებით, კითხვა ეკრანზე. რომელმა ქვეყანამ გამოიყენა საყოფაცხოვრებო და სამრეწველო ნარჩენი ხელოვნური კუნძულების შესაქმნელად? კანადამ, შვედეთმა, დიდმა ბრიტანეთმა, იაპონიამ, გერმანიამ თუ იტალიამ? წავიდა დრო. და პირველი იყო ბინულის გუნდი, გისმენთ აბა? პასუხი ჩვენი არის იაპონია. იაპონია, სწორი პასუხია. იაპონია, გილოცავთ. ძალიან მაგარი ქვეყანაა ჩემი აზრით, იმიტომ რომ წარმოგიდგენთ კუნძული შექმნეს ნარჩენების და ასევე ისიც აქვთ აეროპორტიც ააშენეს ამ კუნძულზე. კიდე ერთი სხვა კუნძულიც ააშენეს ნარჩენებისგან, მას პორტ-აილენდი ქვია და იქ ნავსადგურია. შვენიერია. ანგარიშია 4-1 ბინულის სასარგებლოდ. აპლოდისმენტი. კარგია, შევხვდებით მეორე ტურში. ანგარიშია 4-1 ბინულის სასარგებლოდ და ეხლა შეგახსენებთ მეორე ტურის წესებს. როგორც უკვე ვთქვით, მეორე ტურში სულ 2 კითხვაა. პირველ კითხვას ქვია იპოვე რუკაზე. ეკრანზე ნახავთ თქვენ ფოტოს და მოისმენთ მოკლე ინფორმაციას გამოსაცნობი ადგილის შესახებ. იმარჯვებს ის გუნდი, ვინც პირველი მოძებნის რუკაზე ამ ადგილს. ასე რომ ყურადღებით. ფოტო ეკრანზე. ამ ადგილზე მოხვედრას არავინ ინატრებს. საფხული ძალიან ცხელია, ზამთარი კი ცივი. ეს კონტინენტის უდაბლესი და უმშრალესი ადგილია. ერთ დროს აქ ოქროს მოიპოვებდნენ და ბევრი ოქროს მაძიებელი უკან ვეღარ ბრუნდებოდა. აქ არსებული დამშრალი ტბის ფსკერზე დღემდე ხდება ამოუცნობი მოვლენა. უნიკალური ბუნების გამო ის ამჟამად დაცული ტერიტორიაა. ეხლა თქვენი მიზანია იპოვოთ რუკაზე ეს ადგილი. წავიდა დრო. აბა მიხოთ, რომელი გუნდი იქნება პირველი. და არის პასუხი, ისევ ბინულია პირველი და აბა სიკვდილის ველი. სიკვდილის ველი და მაგ პირველებმა მიაკნეს. სწორია, აპლოდისმენტები. კარგია, კარგად მიდიან. მოგვიყევით ახლა ამ სიკვდილის ველის შესახებ, რა იცით? თუ არ ვწდები, აქ გარკვეულ პერიოდში ლოდები იწყებენ თავისი სურვილით თქვა გადაადგილებას, ისე რომ ანუ ყველაფერი დახმარების გარეშე. ეს არის კიდე ყველაზე უმდაბლესი როგორც თქვით ადგილია. და მისტიური თავისთავად. შეხედეთ როგორი ადგილია, ზღვის დონიდან ძალიან დაბლა, გარშემო მთები აქვს, ოკეანიდან მონაბერი ნოტიო ჰაერი კი და ვერ აღწევს და ამიტომ ცხელაა ძალიან. მეც გამიგია რომ სიკვდილის ველზე ლოდები თავისით მოძრაობენ და მეცნიერება დღემდე ვერ ამოხსნეს ეს ფენომენი. ასია. მოდი ანგარიში შეგახსენებთ, ანგარიშია 6-1
კარგად მიდიხართ თქვენ და მინდა ეხლა უკვე თქვენს ხარეს ევარ და აბა თქვენ იცით. ბოლომდე. ეხლა კი მეორე ტურის მეორე შეკითხვა. ესე იგი, მეორე ტურის მეორე შეკითხვას ქვია მოусმენე ბუნებას. ეკრანზე ნახავთ რამოდენიმე ფრინველის ფოტოს და შემდეგ მოისმენთ ხმას. უნდა მიხვდეთ თუ რომელ ფრინველს ეკუთვნის ეს ხმა. მოსაფიქრებლად გაქვთ ისევ 30 წამი და იმარჯვებს ის, ვინც პირველი გამოიცნობს ამ ხმას. ამ ხმას. ასე რომ ყურადღებით ფოტო ეკრანზე. რომელ ფრინველს ეკუთვნის ეს ხმა? კაჭკაჭს, მოლაღურს, შაშს თუ ჩხიკვს? ყურადღებით დრო წავიდა და მოისმინეთ ახლა ხმა. მოისმინეთ. აბა რომელს ეცნო ეს ხმა? აბა თქვენი ისე ბინულია პირველი და აღარ ვიცი. ზუსტად არ ვიცი სწორია თუ არა, მაგრამ მგონია რომ შაშვი არის ეს. სამწუხაროდ არ არის სწორი პასუხი. დრო კიდე გვაქვს, ასე რომ ჩვენი პასუხია მოლაღური. სამწუხაროდ არ არის სწორი პასუხი. ვერც ერთმა გუნდმა ამ კითხვას ვერ უპასუხა. ჩხიკვი იყო სწორი პასუხი და მინდა რომ კიდევ ერთხელ მოვისმინო და დავაკვირდეთ ამ ხმას. აი. კარგად. და გეტყვით ერთ რამეს ბავშვებო რომ ესე იგი ეხა ეს ამ ფრინველების ხმა რომელსაც ჩვენ ვისმენთ ხო? მიეკუთვნებიან ბაღის ფრინველებს. ანუ რა იგულისხმება ამაში? ხშირად ხვდებიან სკვერებში, ბაღებში და ესეთ ადგილებში. ანუ ხშირად გვესმის ჩვენ მათი ხმა, მაგრამ არ ვაკვირდებით. და ჩვენი გადაცემა გაძლევს საშუალებას დააკვირდეთ და უკვე გეცოდინებათ რომელ ფრინველს როგორი ხმა აქვს. ანგარიში არ შეცვლილა, 6-ით 1-ია ისევ ბინულის სასარგებლოდ და წინ გველოდება მესამე და გადამწყვეტი ტური. შეგახსენებთ რომ ანგარიშია 6-ით 1 და აი ეს ტური არის გადამწყვეტი, რადგან ამ კითხვაზე სწორი პასუხი ფასდება 9 ქულით, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ თქვენი გუნდი გამოიცნობთ, გამარჯვებული იქნებით თქვენ. ასე რომ აბა თქვენ იცით, ეხლა მაინც არ მიღალატოთ და მოსაფიქრებლად არის 30 წამი. ყურადღებით კითხვა ეკრანზე. ხშირი და განშტოებული ვარჯის გამო ამ ხეზე აფრიკაში არსებობს ლეგენდა, რომ ღმერთმა ის თავდაყირა ფესვებით ზევით დარგო. ქერქის ქვეშ ღრუბელივით რბილ ქსოვილში წვიმების სეზონზე წყალს აგროვებს და გვალვის დროს მოიხმარს. უსიამოვნო სუნი აქვს, თუმცა მის ნაყოფს სიამოვნებით შეექცევიან ბაბუინები. ამიტომ მას მაიმუნის პურის ხე შეარქვეს. დაასახელეთ ეს ხე. წავიდა დრო. ფალსტარტი იყო, იმიტომ რომ მანამ დააჭირე. ჩვენ ამაზე შეთანხმებულები ვიყავით და სკაროსის გუნდს აქვს შესაძლებლობა რომ მოიგოს ეხა აბა გისმენთ. ჩვენი პასუხია ბაობაბი. ბაობაბი, ბრავო! სწორია, კარგია. ეს იყო ძალიან კარგი შემთხვევა რომ ერთი ქულა ქონა მხოლოდ სკაროსის გუნდს და სწორად უპასუხა. ბრავო, ბრავო, ძალიან კარგია. ანანუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ ამ ბაობაბზე რაიმე უფრო ცლად თუ იცით. საუბარ ჩვენ მეგობარმა. ბაობაბი იყო ერთ-ერთი უძველესი ხე, რომელიც როგორც თქვენ თქვით, რომ ღმერთმა ჩარგო ფესვებით ზემოთ და ამაზე ძალიან უყვართ მაიმუნებს ხდომა, კერძოდ ბაბუინებს და მეტი დასამატებელი აქ ჩემი აზრით არის. თავარი ამ კითხვა მოგაგებინათ, ხო ასე არა, ძალიან კარგია. კარგია, ნახეთ, აგებული გუნდი პირველი გიკრავთ. ბაობაბი ჩვენი პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე უცნაური ხეა. აფრიკელებს ძალიან უყვართ და ბაობაბს ასევე სამშენებლო მასალად იყენებენ და მისი ქერქისგან სათავზაო ბადეებს და ტომრებსაც კი ამზადებენ. გარდა ამისა, ბავშვებო, ბაობაბი ბევრი ცხოველის სახლია. მერქანზე ფუღუროები აქვთ, როდესაც ქარიშხლები და ძლიერი სიცხეებია, ცხოველები იმალებიან ამ ფუღუროში. გამიგია რომ თუ სავანაში ხანძარი ჩდება, ბაობაბი არ იწვის. იმიტომ რომ მისი მერქანი წყლითაა გაჟღენთილი. გაჟღენთილია წყლით, რა თქმა უნდა. ოჩახ, დათუნა და ნინი, თქვენს კარგად მომზადებულ ხართ. მე შეგახსენებთ ანგარიშს 10-ით 6, ამჯერად უკვე სკაროსის სასარგებლოდ. აპლოდისმენტები მოგებულ გუნდს, ხოლო წაგებულმა გუნდმა გული არ გაიტეხოთ, საჩუქრები თქვენთვისაც გვაქვს და კერძოდ რა ნინი და დათუნა ხო მოგვიტანოთ. ეს არის წიგნი, არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქეს მიერ გამოცემული, სახელწოდებით რა არის თავისუფლება, ძალიან საინტერესო წიგნია და გირჩევთ ყველას წაიკითხოთ და ასევე თითოეულ მონაწილეს გადმოგეცემათ სერტიფიკატები. ახლა კი მთავარი პრიზი სკაროსის გუნდს. აპლოდისმენტები რომ და თქვენ გადმოგეცემათ საზაფხულო საგზური ეკობანაკში. კიდევ ერთხელ მინდა აპლოდისმენტები უფრო მეტად. კარგია, ესეთი საგზური. და ზაფხულში წახვალთ და ძალიან მაგარ დროს გაატარებთ. გილოცავთ კიდევ ერთხელ, თქვენ გული არ გაიტეხოთ, კიდევ გექნებათ შესაძლებლობა მიიღოთ მონაწილეობა ჩვენ ეკოვიქტრინაში, ჩვენ კი გემში დავებით მომავალ შაბათს. უარი ვთქვათ პოლიეთილენის პარკებზე. გამოვიყენოთ ქაღალდის ან ნაჭრის ჩანთები.
პოლიეთილენის პარკებისგან ყოველწლიურად მილიონობით ცხოველი და ფრინველი იღუპება.